Ušo sicoćli stambavim stovari mecinjeri fizikosebi. Esim cignebis arasruli čamanatualija romelis borđomši čemi gamomcemlobis cignebis gamopena gavidoze ih ocarmat genili. Adgilze misulunk itkval skvada skvasahis psikologiur filosofiur rizjanis cignebi tahta. Ყოველთვის საინტერესო ახალი ავტორის აღმოჩენა და ახალი ლიტერატურასთან გაცნობა. Მეც რამდენიმე წიგნი ახალი აღმოვაჩინე, რომელიც ჩავთვალე, რომ ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვისაც და ზოგადად, ვისაც კითხვა უყვარს ლიტერატურის მოყვარული ადამიანისთვის ძალიან საინტერესო შეხვედრაა. რეგიონებში ვი მოკლებული არიან მსგავსი სახის ღონისძიებებს, მსგავსი სახის შეხვედრებს და ასე ვთქვათ, ჭირს ავტორისათვის თავის სიტყვის მიტანა და ასევე კითხვისთვის წიგნამდე მისვლა და მე მოხარული ვიქნები თუ ხშირად მოეწყობა მსგავსი შეხვედრები. ჩემი გამომცემლობის დირექტორის ოლიკოცის კარშვილის თქმით, გამომცემლობა სამი წელი არსებობს და ჯამში 33 წიგნი აქვს გამოცემული. წიგნები საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა და მსგავსი სახის მარათონი გამომცემლობისთვის პირველია. Რამდენიმე მკითხველმა მოგწერა, რომ რატო არის მარტო წიგნის ფესტივალი, რატო არის თბილისში და სხვა აუდიტორიასთვის რატო არ არის ხელმისაწვდომი ფასიანი წიგნები. ამასთან დაერთო ის, რომ ჩემი მეგობარი კოლეგა, ჟურნალისტი ირმა კახურაშვილის დაუდგინდა დიფუზური ასტროციტომა ავთვისებიანი სიმსივნე და ეს ორი საქმე ერთად გავაერთიანეთ, რომ როცა გადავწყვიტეთ, რომ გვეულო რეგიონებში აუდიტორიისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო ეგრეთ წოდებული იაფიანი, ანუ საგამომცემლო ფასებად წიგნები და ამ წიგნებიდან გაყიდული წიგნების რაოდენობიდან 10% გადარიცხოდა ირმა კახურაშვილის გამოჯამრთელებისთვის. ჩემი გამომცემლობის საქველმოქმედო მარათონი წიგნების გამოფენა გაყიდვა წელთელავიდან დაიწყო, მომდევნო ვიზიტი კი სესტაფონსა და ქუთაისშია დაგეგმილი. გამომცემლობა წიგნების წარდგენას საოკუპაციო ხაზთან ერგნიჩიც აპირებს.